მიმალვა და ახალი დანაშაულის საფრთხე. ანუ ახალი დანაშაულის საფრთხეს, ანუ ლოგიკაში ვერ ხვდები, ანუ ვთქვათ, აი მართლა ჩავიდინე დანაშაული რა, ნებისმიერი რამე დანაშაული ჩავიდინე. და მომისაჯეს 4 წელი. 4 წლის მერე რო გამოვალ. არ იქნება ეს საფრთხე ჩემთან. მით უმეტეს, რომ მე არ გიხსნით მეგობრებო, რომ ციხე არ არის ჩემთვის გამოსასწორებელი ადგილი. მე ვარ პატიოსანი წესიერი მოქალაქე, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია არასდროს ცხოვრებაში. ეხლა ვფიქრობ ხოლმე, რომ 33 წლის რო გამოვიდე ეხლა აქედან მე გაბოროტებული. მერე არ ვიცი, მაგრამ მაინც არ გავბოროტდები, ანუ ეგეთი ადამიანი არ მგონია რომ ვიყო. მეორე არის მიმალვის საფრთხე. აი, არ ერთი ადგილი მითხარით, ანუ თეორიულად სად შეიძლება მე მივიმალო. ბატონო მოსამართლე, თქვენ არ გეცოდინებათ და მე გეტყვით, რომ ჩემი ყოველი დილა იწყებოდა იაფასიანი ენერგეტიკულით და სიგარეტით. მე სად უნდა მივიმალო? სად უნდა წავი? შეიძლება სადღაც 29 წლის ასაკში ავდგე და სადღაც წავიქცე. ადვოკატთან რო გადავდივარ ხოლმე, სანახავად უკან ვეღარ ვბრუნდები, თუ არ დავისვენე. სად უნდა მივიმალო? ანუ ერთი ადგილი მითხარით, თეორიულად, აი სად შეიძლება რომ ერთი ადგილი მაინც მითხრათ, რომ მე სად უნდა მივიმალო. ჯერ ერთ შეურაცხყოფებზე როცა ვლაპარაკობთ, ჩემთვის არის შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ მე არსად არ მივიმალები, არაფერს არ გაურბივარ, მილიონჯერ მithქვამს და კიდევ ვიტყვი, ვივლი გარედან, მომისჯით კი ბატონო, არ არის პრობლემა, არ მეშინია მაგის. არ მაგ თავი მაქვს გადადებული, ასე ვთქვათ. ვიღაცებს შეიძლება არ გესმით, რა არის, რატო ვზივართ აქ და რა რაღაცებს ვიძახით, თვითონ დადგმული გვქონდეს ეხა ეს ჩვენ. არ არის ეგრე. გააზრებული მაქვს, სადაც ვიდექი და რატო ვიდექი და ტყუილად რო ვარ აქ, ეგეც გააზრებული მაქვს, რომ ტყუილად რო ვართ აქ. და მე მაინტერესებს პროკურორისგან, რომელიმესგან ამ ორ არგუმენტს რო აი დააქვთ ეს ორი არგუმენტი, 7 თვეა რო დააქვთ, ორი არგუმენტი დააქვთ 7 თვეა. 7 თვეში რაღაც ახალს მოვიფიქრებდი, იურიდიულზე არ მისწავლია საერთოდ. ერთი მითხარით, ერთი ადგილი თეორიაში, ანუ თქვენ წარმოდგენაში, ჩემ ადგილზე რო წარმოიდგინოთ თავი, სად მივიმალები? შეგიძლიათ მითხრათ? დასრულეთ. კაი, მე ვეტყვი მაშინ, ერთადერთი ადგილი მაქვს, სადაც მივიმალები. აი ბატონო ვახტანგ, გაბიტაშვილმა რომ სიგელი გადმოგცათ, მაგ სიგელის უკან ვიქნები ამოფარებული და ვიქირქილებ იქ ჩემთვის. ეხლა რა როგორც გინდათ ისე მოიქეცით, რა დასრულეთ, ონისე გასაგებია თქვენი პოზიცია დასრულეთ. რა ვიყო და ეს ბიჭების და არა.